საინფორმაციო სააგენტო როიტერი საქართველოში საპარლამენტო არჩევნების მიმდინარეობას აქტიურად აშუქებს და ყურადღებას ამახვილებს პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების განცხადებებზე. როიტერის ცნობით ოპოზიცია დარღვევებსა და ამორჩეველთა დაშინებაზე საუბრობს. სააგენტო ასევე ავრცელებს ქართული ოცნების განცხადებას გურჯაანის რაიონის სოფელ ახალშენში კოალიციის აქტივისტების ცემის შესახებ. საარჩევნო უბნები ამდილით გაიხსნა. 20,000-მდე დამკვირვებელმა, რომელთა უმეტესობა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენელი იყო, ვერ შეძლო პიროვნების დამადასტურებელი სამგერდე ნიშნებისა და ოფიციალური სარეგისტრაციო დოკუმენტების მიღება. ამის გამო ისინი საარჩევნო უბნებზე ვერ შევიდნენ. კოალიციის რამდენიმე წევრს კი პოლიცია ტელეფონით ემუქრება და გაუგებარი ბრალდებებით პოლიციაში იბარებს. ამ დროს უცბად რაღაცებს რო ვარკვევდით ამ თემასთან დაკავშირებით, ესეთი რაღაც მოხდა, რომ ვიღაც პიროვნებები, ნუ სავარაუდოდ ალბათ ჩვენი ოპონენტები ნაციონალური მოძრაობიდან და შესაძლებელი ალბათ სავარაუდოდ ეგ უკვე ადგილობრივებს უფრო ეცოდინებათ, ვინები იყვნენ სახეებზე, თავს დაგვესხნენ.